მოგახსენებთ მომძანებისთვის. მოგილოცავთ გაზაფხულს, ლამაზ აპრილს, სიყვარულს გისურვებთ და ღმერთმა სულ სიკეთე და კეთილდღეობა მოგცეთ. იდუმალი ძალა გვიხმობს ხეს ბილიკებისკენ, ამწვანებული მდელოებისკენ. აპრილის მყუდროებაში გარემდულა ბუნება, ჯერ კიდევ ადრეა, ჯერ კიდევ ყველაფერს არ გამოიძებია. მდელოები არ დაუფრია ნორჩ სიმწვანეს, ყვავილებით ცოტაა, ენძელა, ია, ოჩილარდა. ტყეში, ხეობებში, მიმალულან თოვლის უკანასკნელი ლაქები, განსაკუთრებით ჩრდილოეთ ფერდობებზე, მთაში კი ისევ ცივა. გაზაფხულის ჭექა-ფუხილზე ბუნებისან თავისებურ ყიზილზე იწყებს გაფუჩქნას ზოგიერთი მცენარე. იკვირტებიან ვერხვი და ტირიბი, მურყანი და თხილი, ატამი და კომში. აპრილის ყოველ დღეს სიახლე მოაქვს, წლის ამ ულამაზეს დროს სხოტბას ასხამენ სიმღერებსა და ლექსებში. აპრილი გაზაფხულის მორიგი ფურცელია ბუნების კალენდარში. Thank you.
დღეს ჩვენ ვზეიმობთ გაზაფხულის შემოსვლას. ძალიან ლამაზი თვეა აპრილი და გვინდოდა რომ ჩვენ მკითხველებთან ერთად აღვეგვინიშნა ამ გაზაფხულის მოსვლა. ეხა სხვანაირად შემოვიდა წელს, ასე ვფიქრობ, თუ ჩვენ საქართველოში გაზაფხული, ახალი მთავრობა ყავს, ახალი პარლამენტი ყავს, ძალიან დიდი იმედები, ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს. აქ მონაწილეობს ძირითადად მოცეკვავეები, მომღერლები, სკოლის უფროს კლასელები და ამათი ამ დატვირთვით იქნება დღევანდელი ღონისძიება. პირველ რიგში მინდა გუშინდელი დღე სიყვარულის დღე მიულოცო სრულიად საქართველოს, ზესტაფონის ყველა მაცხოვრებელს უსურო გახარებული, ჯანმრთელი და დღეგრძელი წისვლა პირად ცხოვრებაში. ახლა დღესაც მინდა აღვნიშნო, რომ ეროვნული ბიბლიოთეკა ატარებს ბრწყინვალე ღონისძიებას. ეს არა მარტო ერთხელ ჩატარდა, ამას სისტემატური ხასიათიც აქვს და გაზაფხულის მომბრძანება მინდა უსურო ყველა აღდამსწრე საზოგადოებას, იმ მოსწავლე ახალგაზრდობას, იმ კოლექტივს, რომელიც ამ დიდ საქმეში ღებულობს მონაწილეობას. დღევანდელი ღონისძიება კიდევ ერთი მზეიმია გაზაფხულის შესაგებებლად. ჩვენ ვეგებებით ამ ღონისძიებით, ამ წელიწადის ამ ულამაზეს დროს და კიდევ ერთხელ გვინდა რომ უბრალოდ პოეზიის ზეიმი გავმართოთ ეროვნულ ბიბლიოთეკაში, აქ სადაც ძალიან ხშირად ტარდება ხოლმე ესეთი ღონისძიება და ჩვენს მსმენელს ვაძლევთ საშუალებას, რომ ისიამოვნოს ჩვენი ლექსებით, წაკითხული ლექსებით თუ დადგმული ღონისძიებით და შევეგებოთ კიდევ ერთხელ გაზაფხულს და მის მომბრძანებას. დღეს ჩვენ იმისათვის ვართ შეკრებილი, რომ გაზაფხულის შემოსვლა ვიზეიმოთ, იმიტომ ყველაზე ლამაზი დრო არის გაზაფხული. და აბც. ხარულებაა. კი, ძალიან. ლამაზი ღონისძიება და ხარული ვართ, რომ მონაწილეობთ. ძალიან. მეც მოხარული ვარ, რომ ვიზეიმობთ ამ შესანიშნავ და მონაწილეობთ ამ შესანიშნავ კონცერტზე. ძალიან ბედნიერები ვართ და რა ვიცი, გილოცავთ გაზაფხულის შემოსვლას.